ძვირფასოდ თანამემამულენო. საპარლამენტო არჩევნების წინასწარი შედეგების დაჯამების შემდეგ აშკარა, რომ ამ არჩევნებში უპირატესობა მოიპოვა ქართული ოცნების კოალიციამ. ეს ნიშნავს იმას, რომ საპარლამენტო უმრავლესობამ უნდა ჩამოაყალიბოს ახალი მთავრობა და მე როგორც პრეზიდენტი კონსტიტუციით განსაზღვრულ ფარგლებში ხელს შეუწყო პროცესს იმისა, რომ პარლამენტმა დაიწყოს მუშაობა და პარლამენტმა შეძლოს პარლამენტის თავმჯდომარის არჩევა და ასევე ახალი მთავრობის ჩამოყალიბება. თქვენთვის კარგად არის ცნობილი, რომ ჩემთვის ფუნდამენტურად მიუღებელი იყო ამ კოალიციის შეხედულებები და არის ჩვენ შორის არის ძალიან ღრმა განსხვავებები და ჩვენ მიგვაჩნია, რომ მათ შეხედულებები არის უკიდურესად ცდარი, მაგრამ დემოკრატია მუშაობს ისე, რომ ქართველი ხალხი უმრავლესობით იღებს გადაწყვეტილებას და ეს არის ის, რასაც ჩვენ რა თქმა უნდა ვცემთ ძალიან დიდ პატივს. ამავე დროს, როგორც ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა მინდა თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა გადადის ოპოზიციაში, ბოლო 8 წლის მონაპოვრები ვარდების რევოლუციის არის ძალიან მნიშვნელოვანი არა მხოლოდ საქართველოს ისტორიისთვის, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი საქართველოს მრავალსაუკუნოვანი ისტორიის, არამედ ასევე ამ მონაპოვრებმა აქცია საქართველო დანარჩენი მსოფლიოსთვის ერთ-ერთ ძალიან საკვანძო ქვეყნად. ამიტომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ საბოლოო ჯამში, როგორი საფრთხეებიც უნდა შეექმნათ ამ მონაპოვრებს, უახლოეს თვეებში ან წლებში, მათი მოსპობა არის შეუძლებელი. ამიტომ ჩვენ, როგორც ოპოზიციური ძალა, ვიბრძოლებთ ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ ყველაფერი რაც შეიქმნა ბოლო წლებში, კორუფციასთან ბრძოლის კუთხით, დანაშაულთან ბრძოლის კუთხით, საქართველოს გათანამედროვეობის კუთხით, ახალი ინსტიტუტების შენებლობის კუთხით, მაქსიმალურად დავიცვათ, შეუნახოთ შემდეგ თაობებს და შევძლოთ საქართველოს შემდგომი გაგრძელება ყველა კონსტიტუციური და პოლიტიკური პროცესების შედეგად. რა თქმა უნდა, მე პატივისცემას გამოხატავ არჩევნებში მონაწილე უმრავლესობის გადაწყვეტილების მიმართ, მაგრამ ამავე დროს მე ვეუბნები მადლობას იმ დიდი რაოდენობის ხარდაჭერებს, რომელიც ხარდაჭერა გამოხატა მთავრობის კურსის მიმართ, პრეზიდენტის კურსის მიმართ და მე დარწმუნებული ვარ, რომ პროგრესს, საქართველოს განვითარებას მომავალში ალტერნატივა მაინც არ ექნება და ჩვენ ყველანი გავაგრძელებთ ბრძოლას სწორედ ამ რწმენით, როგორიც არ უნდა იყოს დღევანდელი დღის გამოწვევები.